ორგანიზაციები ურთიერთობაში და მათ საქმიან პროცესში არამდენად ჩავედი. სამუშაო ჯგუფი მუშაობდა ისე დამოუკიდებლად, რომ ჩვენ არ ვერეულდით ამ პროცესში, მხოლოდ საორგანიზაციო ხელმძღვანელობას უწევდით და შემოჯამდოთ ხდომას ვესწრებით. ასე რომ ერთმანეთში თუ იყო რაღაც უთანხმოება, თუმცა ქალბატონი ეკალ. ქონა ინს. ვერ გეტყვით ეს, ახლა მე ვერ გეტყვით. ქონა ამ სიას ენდობით? ანუ ენდობით, იმ საიამ განაცხადა რომ არ ენდობიან. არა, საიას არ უთქვამს რომ არ ენდობა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია თქვენ ალბათ იყავით კომიტეტის ხდომა, სადაც მათ წარმოადგენს პრეზენტაცია 49 საქმეზე. მათ თქვენს რომ დანარჩენი საქმე მათ არ შეუსწავლიათ, იმიტომ რომ ისინი კომისიაში აღარ იყვნენ. ის რაც მათ შეისწავლეს, ის საქმეები ყველა არის შესაბამისად ცის ნაწილია, რაც მათ არ შეუსწავლიათ, შეისწავლეს სხვა სამუშაო ჯგუფმა. ერთადერთი არასამთავრობო ორგანიზაცია ხო არ არის აი ამ ქვეყანაში? სხვაც არიან უფლებადამცველები და სხვაცაც აქვს უფლება დასკვნა დადოს. ამიტომ მე არ მგონია რომ ეს პოზიცია იყოს, რომ თუ არ შეისწავლა რომელიმე საქმე საიამ, ეს იმას ნიშნავს, რომ არ უნდა იყოს სიაში, ხო? რაც მათ შეისწავლეს, ის წარმოადგენს, რაც ხომ შეისწავლა, ისი წარმოადგენს სამუშაო ჯგუფს. ანუ ჩვენ შეგვიძლია მე გავიარო. გაბერნებ. ანუ ამ სიაში არის სახალხო მართლმადიდებელი მოძრაობის წევრები, რომლებიც კავკასიაში. კი, ყველა არის ამ. ესენ ამდენად შეიძლება იყოს პოლიტიკური პატიმრები. ეს პატიმრები არის. რაც საერთო ჯამში გადის როგორც პოლიტიკური პატიმრები. ბენდობი ქალბატონ ჩიოროს პროფესიონალიზმს ევროპის საბჭოში მუშაობდა 4 წელი და მეც იქ გახდით. ასეთი დოკუმენტი რო არსებობდა, ნამდვილად გვეწოდინებოდა. ეს რეკომენდაცია კი არა, რეზოლუცია, რომელიც მიიღო პოლიტიკური პატიმრების თაობაზე ევროპის საბჭომ, ამას წინათ ეხება 46-ვე ქვეყანას. ეს არის ზოგადი ჩარჩო, რომლითაც უნდა იხელმძღვანელოს ქვეყნებმა კონკრეტული საკითხების განხილვისას. ამ შემთხვევაში ამ ჩარჩოს არავინ ყურადღებას არ აქცევს და საკუთარი სურვილით ადამიანებს უ